მიცემს გამომძახი გაღმიდანა მეუბნება გიხარ როდეს კალი ნახელ ერწმიდანა რომ გიყურებ ვიბადები თავიდანა გოგო შენი სიყვარული არა მოვა გულიდანა გოგო ვერ გშენი სიშორე კალია ვარდიდანა გულიდან ვერ მოგიშორებ დრები ბიჭი დარდიდანა რა უშველო ახლა ამ გულს ვის მივმართო ნეტავღანა შენ მასწავლე ჩემო გოგო სიყვარულის განდაგანა. სცადეთ ორი თავანის 21 დღიანი კვების გეგმა თვალსაჩინო შედეგებისთვის პირველივე დღიდან. გაუმჯობესებული მადა, შესამჩნევად მომატებული ენერგია, ჯანსაღი ბეწვი და ბედნიერი თვალები. კურენავანი, თვალსაჩინო შედეგები 21 დღეში. მოფრინავს, გემრიელით მფრინავი, ასე ხომ იყო? ოჯახური მომენტები თავსეა ერთმანეთის და სანტისიმას გიღურდები სიყვარულით. ის ხომ ასეთი ძვირფასია. სანტისიმო, ბედნიერი მომენტებისთვის. ერთი ოჯახის ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული შვილი. მეორე ბიჭი რომ გაგვიჩნდა, ქუზეი დავარქვით. გუნიის საპირისპირო სახელი. ასეც გასწორებული იქნებოდა. სკოლას მსხვერპლად შეწირული თავისუფლება. მე ვიყავი, მე ვიჯექი საჯელს, ვაღიარებ დანაშაულს. ცხოვრება ყოველდღიურობებით აცავს ერთ დღეს გაიღვიძებ და მიხვდები კვირაში ყველაფერი შეიცვალა. და სიყვარული, რომელიც ძმების მტრობის მიზეზად იქცა. ნეტავ საერთოდ არ დაბადებულიყავი. სხვაო ამ რომ გოგოს იპოვი. ძმას კი არა. ის შენი ძმაა. მას ვერავინ შეგიცვლის, ეს იცოდე. მაგრამ კაი სტუდენტი.